გამძირს ამდენი მხიარული, ფერადი და მომხიმარი სახე დარწმუნებული ვარ არახსოვს. საკოლაკოვოს ინიციატივით საქართველო უკვე მეორედი უერთდება ფილს ჩაისა და მის მოყვარულებთან ერთად ფერების ფესტივალზე. როგორც აღმოჩნდა, ამ ფერებში არც მუსიკ ბოქსი ყოფილა გამონაკლისი. ფერად მარათონს ყოველწლიურად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები უერთდებიან, თუმცა ქვეყნების გარდა ფერადი მარათონის ელემენტს მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსებიც იყენებენ. მაგალითად ჯგუფი Coldplay, რომლის მოყვარულები ჯგუფისგან არა მხოლოდ საყვარელ მუსიკას, არამედ ფერების ფესტივალსაც ელიან. ასეთ პოპულარულ მარათონზე დასწრების მსურველი კი საქართველოშიც ბევრი აღმოჩნდა. ათასამდე ადამიანი შეუერთდა კოკოლას ინიციატივას, რომელიც მიზნად ცხოვრების ჯანსაღი წესის დანერგვასა და ახალგაზრდა თაობის წახალისებას ისახავს. არის ინოვაციური ფერადი ახალგაზრდული ბრენდი, რომელიც ჯანსაღი ცხოვრების წესის მხარდამჭერია. სწორედ ამიტომ თავაზობს ფერად მარათონს ქართულ მომხმარებელს. წელს უკვე მეორედ იმართება, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ქართულ ახალგაზრდებს შორის და თვითონ მარათონი ასახავს აი ფიუსტის 4 არომას, რომელიც საქართველოში არის წარმოდგენილი. დღეს კოკოლას ინიციატივით ტარდება ფიუსტის ფერადი მარათონი, რომელიც უკვე მეორე წელია ტარდება და ძალიან წარმატებულად, მე მგონი უკვე ტრადიცია დიქცევა, მომავალ წელსაც ჩავატარებთ. ახალგაზრდები ძალიან კმაყოფილები არიან, როგორც ხედავთ. სვანსიხი ბევრმა იცის, ანუ ახალგაზრდებს ძალიან უყვართ სვანსიხი და თვითონაც მოითხოვეს თავის ინიციატივით მოიწვეთ ეს ელექტრონული ჯგუფი. Coca-Cola საფირმო პროდუქტი საქართველოს ბაზარზე 2013 წლიდან შემოვიდა და დიდი პოპულარობითაც სარგებლობს. სწორედ ამიტომ ფილს ჩაის არღალატობს მის მოყვარულებს და ასე ფერადაც ზრუნავს მათ განწყობაზე. აღსანიშნავია ისიც, რომ 2015 წლიდან Coca-Cola ბოთლერს ჯორჯიამ ფილს ჩაის ადგილობრივად ჩამოსხმის უფლება მოიპოვა. ვეცადეთ შეგვექმნა კარგი განწყობა, ლამაზი ფერებით და კარგი მუსიკით. ვიმედოვნებ, რომ ყველას ძალიან მოეწონა. მე კი იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი იქცევა ყოველწლიურ კეთილ ტრადიციად. მარათონმა სტარტი თავისუფლების მოედნიდან აიღო და ჯგუფი სვანსიხის კონცერტით გაგრძელდა. განწყობა თავიდანვე იყო, რადგან ვიცოდით სად გამოვდიოდით და ხედავთ როგორი ფერადია ყველაფერი. აქედან გამომდინარე ესეთივე ფერადად გავაგრძელებთ ჩვენს. ესეთ ფესტივალზე პირველად ვარ, მეგობრებთან მოვედი, ძალიან ვერთობი და პოზიტიურს ვიღებ სულ. ხედავთ რა მდგომარეობაში ვარ და ესე ვერთობით აქ. პირველად ვარ მაგალითად, ძალიან მომეწონა. და ფილსტი ძალიან მიყვარს. მეც ასევე და მართლა ძალიან დიდხანს მინდა რომ გაგრძელდეს. აუ ძალიან მაგარია და აი ყოველ წელს ავდივარ ხოლმე თითქმის რა. ძალიან მაგარია. მარათონი ფერადი, მხიარული და მრავალფეროვანი გამოვიდა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ფილს ჩაი პირველ 900 მონაწილეს საჩუქრად ბრენდირებულ მაისურებს გადასცემს.